ისარხი რადიო იმედზე ზაზა ჩიტანაოსთან ერთად დღემშვიდობისა 14 საათი 15 16 წუთია უკვე პირდაპირ ეთერში განმარჯოთ მუშაობას და ჩვენ ახლა სტუმრებთან ერთად ვეხმიანებით იმ მნიშვნელოვან საღამოს რომელიც ბავშთა ქალაქ ზიურში უნდა გამართოს სახელწოდებით ხევსურული საღამო მთის საჩუქარი ბარს თეონა კუმსეშვილის სახელობის არის ეს აქტივობა რომელიც პირველად არ ტარდება და სწორედ ამ თემაზე სასაუბროთ რადიო იმედის სტუდიაში ჩვენ მასპინძლობთ ამ ღონისძიების ორგანიზატორებს გელადა იაურს პაატა ვარდანაშვილს და ამ ღონისძიების წამყვანს მონაწილეს რუსუდან ზვიადაურს გამარჯობა მოგესალმებით, გამარჯობა. ჩვენც მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის და ვინც Facebook Live-ში გვიყურებთ, სწორად ხვდებით, რომ სტანისლავსკის ოფისი არ იყოს, ფანდური ჩვენთან მაგიდაზე ეთყვილა არ არის. გელა, დავიწყებ კითხვას თქვენთან დიალოგით. თეონა კუმსიაშვილის სახელობის არის ეს და იმ ტრაგიკული მოვლენების შემდეგ გასაგებია, რომ უკავშირდება მას, მაგრამ ესეც ერთღიანი ფორმატია, ხო? აი ამ ფორმაციის ამ ღონისძიების ჩატარება როდის როგორ გადაწყვეტეთ და დღეისთვის უკვე როდესაც პირველად არ გამართება უკვე მერამდენე იქნება, არის თუ არა ის რაც ჩაიფიქრეთ თუ დრო და დრო მანაც ფერი იცოლა და ცოტა სხვა მოცემულობა მიიღო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მადლობა კითხვისთვის. ამ საღამოს რაც შეეხება, ეს საღამო პირველად ჩატარდა 2007 წელს და სიმბოლური თეონას სახელით სამწუხაროდ გარდაცვლილია და ესე არ უნდა იყოს, უკავშირდება იმას, რომ ეს საღამო ამ საღამოზე გავით შევხვდით მე და თეო ერთმანეთს, ამ საღამოზე გავიცანით 2007 წელს. 2007 წლიდან ქონდა ჩავარდნები კოვიდის პერიოდში, ვერ ჩავატარეთ 3-4 წელი, ერთი წელი სპონსორი ვერ ვნახეთ. მაგრამ ყოველწლიურად ვცდილობთ ხან სპონსორების დახმარებით, ხან ჩვენი ხარჯებით ჩატარებას ამ საღამოსი. თვითონ ფორმატს რაც შეეხება, ფორმატი არ შეცვლილა, უბრალოდ ჩვენ ვატარებით 26 ივნისს ხოლმე, რო სიმბოლური რიცხვი ყოფილიყო, მაგრამ მე ისე იმთხოვდა, რომ 26 ივნისი ხან სამუშაო დღეებს ემთხოვდა და ხალხს უჭირდა მოსვლა. ამიტომ წელს პირველად გადავწყვიტეთ, რომ 29 ივნისს ამთვის ბოლო, ივნისის ბოლო შაბათს ჩავატაროთ ხოლმე ამის შემდეგ. მოკლედ ეს იყო პასუხი. გასაგებია. არა და 26 ამთვისა კიდე სხვა ისტორიული ღირებულებისა და კარგია რომ არ დაამთქვია. ჩვენ შეიძლება პირიქით, ხო? იმიტომ რომ ფაქტია რომ სხვა მოვლენის წინაშე ვიდექით. ახლა როდესაც ამ სამწუხარო ისტორიის შემდეგ უკავშირდება უბრალოდ თეონას. და მის გარეშე ტარდება. ერთდროულად თქვენთვის ალბათ ეს ტკივილნარევიცაა და მეორეს მხრივ რაღირებულებისაა. კი, გეთანხმებით, ანუ ძალიან ძიმეა თვითონ თეოზე საუბარი ჩემთვის, თეოს თემაზე საუბრისთვის. თვითონ სახელიც უკვე შინარს თავისთავად ჩანს, რომ ეს არის თეონას სახელის უკვდავ საყოფად ეს საღამო. პოპულარიზაცია ჭირდება, მაგრამ რაღაცნაირად პატივის მიგება მის სულისთვის, იმიტომ რომ თვითონ წერან გარეთაც საუბრობდით მე და რუსო და პაატა, რომ 2007 წელს როცა თეო იმღერა ფანდურით იმ საღამოზე, იმის შემდეგ რაღაც თითქოს ახალი ეპოქა წამოვიდა ფანდურების. ძიმეც არის თავისთავად, იმიტომ რომ იმ საღამოზე რომ მოდიან გონიათ, რომ თეოს ეძღნება ეს საღამო, მაგრამ ჩვენ ვერ ვიცით, რომ ეს საღამო ამარ უბრალოდ თეონას სახელს ატარებს. მაინც ხსენდება სახელი, რა თქმა უნდა, ყოველთვის ფიქრობ ამ თემას და არასდროს გავიწყდება ადამიანს, მაგრამ მაინც ცოტა კი კარგად ძიმე არის ხოლმე ეს დღე ჩემთვის. იმას სიხარულთან ერთად რო кай საქმეს ვაკეთებ, ცოტა სევდა. აი ეს დუალიზმი არის ორივე შეგრძნება ალბათ. მე გეთახმებით, რომ თეონა კუმსიაშვილის ის ენერგეტიკა, რომელიც მან ფარდურთან ერთად და თავის ხმასთან ერთად გამოუშვა და სამუდამოდ დატოვა, არის რომელიც არ ხუნდება ჩემი აზრით, აბსოლუტურად გეთახმებით, იმიტომ რომ მართლაც საოცრად შეეძლო მას, არის სიმღერა და არის სიმღერის შინაარსობრივი და ენერგეტიკული მუხტი, რომელიც მას მოქონდა საოცრად. ეს მომენტი არის და სანამ რუსთან თქვენთან გადმოვალ კითხვით, პაატას ვკითხავ. პაატა, კოლეგები ვართ, კიდევ არაერთ პროფესიაში ხარ და შენთვის
ბარში მცხოვრები ადამიანისთვის მთა არ არის უცხო სივრცე. პროფესიულადაც და ამასობაში უკვე შინაგანადაც. როგორ უყურებ რა არის ეს ღონისძიება გარდა იმისა, რომ ხევსურული საღამოთი საჩუქარი ბარს ქვია და ნახევარი დღე ტარდება დაახლოებით, ხო? მაგრამ აი ღონისძიების გარდა იმის მიღმა შენთვის რა არის? როდესაც ეს საღამო დაიგეგმა თავიდან 2007 წელს და გახორციელდა, მაშინ ესეთ ინტერნეტ ფორუმი იყო კარავიჯი, რომელმაც პირველი წელი კარავიჯისთან ერთად გავაკეთეთ, შემდეგ მე და გელამ განვაგრძეთ ამის გაკეთება საღაბოსი. თავარი არის ჩვენ ესეთი სლოგანი მოვიფიქრეთ, ვერე თუ თბილისელები და დედაქალაქის ტურები ვერ მიდიან თაში, მთა თავად მოდის მათთან. და ეს არის საღამო, სათაშორის თავიდან 26 ივნისი, იმიტომ გადავწყვიტეთ, რომ მაშინ 26 ივნისს აი მთაში გზა იხესურეთში, გზა იხსდებოდ, ჰაჰა, ერთი კვირის გახსნილი იყო ხოლმე და პოპულარიზაცია გაგვეკეთებია მთისთვის, რომ აი უკვე მაგ პერიოდში უკვე შეეძლო ბარში მცხოვრებ ხალხს დაეგეგმა მთელი სეზონის განმავლობაში. ანუ ეს ერთგვარი მარკეტინგული და საანონსებელი ღონისძიება იყო, ხო? და ეხლა უკვე ესეთი ტრადიცია გახდა, სხვათაშორის შაშა სპონსორს ვერ შეულოვდით და ვერც ვატარებდით, ანუ ფინანსურის გამო და ერთის დავწერთ, ან იმის კოვიდის მერე რამდენიმე წელი არ იყო ჩატარებული, რომ სამწუხაროდ მეთქი ვერ ჩატარდება მეთქი და სხვათაშორის ხალხმა თვითონ ააგროვეს თანხა და შემოწირულობებით გავაკეთეთ საღამო და ეხლაც აი ყველა ელოდება ზუსტად ამ რიცხვს საღამოს, რომ უბრალოდ ერთმანეთთან შეხვედრა არის მთის ხალხის და ბარის ხალხის, რომელსაც თავუყართ და არა მარტო სცენაზე შეიძლება არ შეხედოს ვიღაცა, მაგრამ ერთმანეთის სიყვარულით და ერთმანეთთან ურთიერთობით. კი ბატონო. და სიმღერა ამ შემთხვევაში მაინც გამოდის, რომ უბრალოდ საშუალებაა ამ ურთიერთობისა და თუნდაც სურვილის აღზრისა, რომ წავედეს ბარში მცხოვრებთა და დარწმუნებულია მთაში მცხოვრები ბევრი ადამიანისთვის კიდევ ერთი ფსიქოლოგიური ზემოქმედება იქნება იძულებითი, რომ მიუხედავად მოუცლელობისა და მიზეზებისა ისიც კი წავიდეს და მერ მინდელისთვის არ გადადოს. ფანტაშორის ბოლო წლებში ვერ ვახერხებთ ამას, მაგრამ თავიდან პირველ წლებში ეს არ იყო მხოლოდ საღამო და კონცერტი, აქ იყო ვაკეთებდით, უშვებდით მომღერლების კომპაქტ დისკებს, უშვებდით წიგნებს, იყო გამოფენები, გაყიდვები, ხარშავდით ხევსურულ ლუდს, რომელიც ჩამოგქონდა და შეეძლოთ დაეგემოვნებიათ თბილისში მცხოვრებ ხალხს, ვისაც არა აქვთ გასინჯული. იმედი მაქვს, რომ მომავალში კვლავ აღვადგენთ ამ ტრადიციას. კი, მინიმუმ ლუდი. მითუმეტეს წელს თემატურია ლუდი, ხო? კი ბატონო. რუსუდან, მე თუ სწორად გავიგე, სანამ ეთერში შემოვიდოდით, რომ საუბრობდით, რომ პირველად როგორც თუ სწორად გავიგე, ამ საღამოს ფარგლებში იყო, როდესაც თეონასთან ერთად ეს სიმღერა შეასრულეთ და პირველი გამოცდილება იყო ამ ფორმატის, თუ სწორად გავიგე. და მაშინ რა იყო და დღეს რა არის თქვენთვის ეს საღამო? ჩვენი სახელი, აი რაღაც თავიდან როდესაც ამ თემებზე ვიწყებთ ხოლმე საუბარს, რომ აი დები, მე ხა ერთი დავარ წარმოდგენილი, მე და ჩემი დები აქტიურად მღერით 2010 წლის 26 ივნისის შემდეგ და მანამდეც რა თქმა უნდა ბავშვობიდან მღეროდით სხვადასხვა ანსამბლებში და ასე შემდეგ, მაგრამ აი როგორც დები ზვიადაურები, ეს თეომ გამოგვაცხადა ბოლო ხევსურული საღამო იყო მისთვისაც და მერე გელამ ძალიან დიდი როლი ითამაშა. ეს იყო სპონტანური წარდგენა, რომელიც ბრენდად ჩაქცევა, ხო? უბრალოდ გელას და თეოს ანახავად მისულების სცენაზე აღმოჩნდით და თეოს დიდი ძალისხმევით და ინიციატივით, რომ რაღაც გამხნევებით, რომ მიდი გამოგივა და მიდი ძალიან კარგად შეგიძლია და ესეთი იყო თეო ყველასთვის. ჩვენ რო საუბრობთ ხოლმე რაღაც თეოს ნაცნობს, რომ გავიგებთ ვიღაცას და რომ გავიხსენებთ, რომ ვითეო ესეთი ხასიათი ქონდა, ყველა გვიდასტურებს, რომ კი, აი მეც იგივე გამოცდილება მაქვს, რაღაც მუხც გაძლევდა, რომ გარწმუნებდა, რომ შეგიძლია და თეოს გარდაცვალების შემდეგ მე გელასთვის ეს პირად საუბრებში მაქვს აღნიშნული, რომ გელას დიდი დამსახურებაა, ბევრი ისიკეთე, რაც 2010 წლის შემდეგ
შემდეგ მედაჩემს დას უფრო აქტიურად გქონდა. თუნდაც ის რომ მედაჩემმა და აქტიურად გავაგრძელეთ სიმღერა საქართველოს სახელით რომ რაიმე ფესტივალზე მივიღეთ მონაწილეობა საზღვარგარეთ. ეს ჯერ თეოს დამსახურება იყო და მერე გელამ გვაიძულებდა ხშირად რომ რაღაც გვერიდებოდა ისე ვიყავით რომ გავიდეთ თუ არ გავიდეთ და გელა რაღაც ისე გვეტყოდა ხოლმე რომ აი თეომ რო გაგიყვანოთ და თეოს რო უნდოდა და აი რაღაც მიდი შეგიძლიათ და როგორ არ უნდა იმღეროთ და ჩვენც რაღაცა ამ იმით რომ აი აბა შეგვიძლია და აბა ცადოთ ასე დასაფასებელი ასე რომ ხო ანუ ასე რომ აი მის აღნიშნო მინდა რომ ეს ღონისძიება ჩემთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია და აი წაღაროთ საუბრობდით რომ ხალხი იქ მოდის და რაღაც ერთმანეთს ნახულობს ფოლკლორს ისმენს მე მგონია რომ ეს არის აი ძალიან ბევრ ღონისძიებაზე მიგვიღია მონაწილეობა და ძალიან ბევრ ფესტივალზე რაღაც კონკურსები და არ გვიყვარს მაგრამ აი ძალიან ბევრ დიდ კონცერტზე და ეს ღონისძიება არის ღონისძიება რომელსაც დიდი გაპიარება არ ჭირდება აი რამდენიმე დღის წინ დაიდო სოციალურ ქსელში და უკვე ისეთი ამბავი ატყდა ეხა შეიძლება მთელი საქართველო არ მოდის მაგრამ ვინც მოდის ამ ღონისძიებაზე ყველა მოდის იმ ხელა სიყვარულით იმ ხელა მოლოდინი აქვს მთელი წლის განმავლობაში მე შაშან მახსოვს შაშანაც ამ ღონისძიების წაყვანის პატივი მხვდა წილად და წელსაც ამ სტატუსით ველოდები ჩვენს ერთგულ მაყურებელს ამ ღონისძიებაზე. მე მახსოვს ღონისძიება რომ დამთავრდა უკვე მეორე მესამე დღიდან დაიწყო ეს ამბავი რომ აი მომავალწელსაც ხო აუცილებლად იქნება და აი კიდე ხო ჩატარდება და ეხლა მით უმეტეს რაღაც მე მწერდნენ რაღაც როგორც ერთ-ერთ აქტიურ მონაწილეს რომ აბა რა ხდება არ გადაწყდა თარიღი იმიტომ რომ ძალიან დიდხანს ველოდებოდით დასტურს რომ იქნებოდა თუ არა ეს ღონისძიება. ასე რომ ეს მართლა ის ღონისძიებაა რომელსაც დიდი გაპიარება აჭირდება უბრალოდ უნდა დაანონსო რომ კი ნამდვილად ტარდება ხელსურული საღამო მთისაჩქარი ბარს რომელიც თეოს სახელს ატარებს და ხალხი დაპატიჟების გარეშე აქტიურად მოდის ასე რომ დღესაც ჩვენ ხვალაც ველოდებით ჩვენს კარგ მეგობრებს რომელი საათიდან დაიწყება? არ 5 საათზე ვიწყებთ. საღამოს 5-ზე. 7 საათზე დავიწყებთ და გრძელდება ალბათ 11 12 საათამდე გრძელდება ხოლმე წელსაც ასე გელა. კი, კი, მონაწილეები ძალიან დიდი. კი, უკვე აგრელებული იქნება და დღის მეორე ნახევარში თამამეს გვეძალება ხალხი რომ ლექსი საკითხა უნდა იქ რომ მოვლენ სიმღერა უნდა თავისთავად ზოგი ჩვენ არ გვახსოვს თის არის ზოგი დისკილოზე წეს და ესე სპონტანურადაც ხდება ხოლმე მონაწილეები. ჩვენ ამას კიდევ მიუბრუნდებით და კიდევ ერთხელ დავაანონსებ გადაცემის მიწრულს და ახლა ვთხოვთ რუსუდანს მე მგონი პირველ სიმღერაში ასრულებთ ამდენი ვისაუბრეთ თეოზე და თეოს სიმღერა. თეოს სიმღერა აუცილებლად თანაც თემატურია ესეთი პატრიოტულ მოტივზე. ახლა მით უმეტეს. კი ბატონო. სიმაღერით აგითხარ
მადლობა. მადლობა. მადლობა, ძალიან რთულია, მინდა აღნიშნო ხოლმე ყოველ ჯერზე რაღაც თავის გამართლებასავით, რომ ძალიან დიდი პასუხისგებლობა თეოს სიმღერების შესრულება და ყოველთვის ვფრთხილობ ხოლმე და სულ ფიქრობ, რომ ვიმღეროთ თეოს სიმღერა. შესრულება შესანიშნავად გამოდის. მე ვამბობ როგორც დილეტანტი და. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. როცა ამბობდით, რომ გელა გვაიძულებდაო, სხვა ყველაფერთან. გვაიძულებდა, როგორი ნათქვამია, რომ მართლა ესე იყო ხოლმე ხშირად. ხოდა, ნახეთ, დარწმუნებული ვარ ახლა, ჩვენ ხო საერთოდ როგორც ამბობენ სიმღერა და ცეკვა ძალიან ბევრს ყოველ მეორე ქართოს ან ერთი გამოდის ან მეორეო და ამ ყველაფერმა ჩვენში ფეხბურთის არ იყოს ჩვენში გემოვნების თამაშა ისე აცია და მოთხოვნა რომ კარგებს შორის კიდევ უფრო კარგის გამორჩება მარტივი არ არის ხოლმე და გელას იმდენი გამოსილება აქვს რომ პატას ვერ გამოსდის მაგრამ ნუ ფოტოაპარატით კარგად გამოსდის. და იმის თქმა მინდა რომ გელას რომ არ ეგზნო ეს პოტენციალი რომ თქვენ შეგეძლოთ და უნარი გაგეშთათ ალბათ ამ გადასარევი გოგონები არის. არ გეტყოდათ რომ გადასარევი კი აი ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო ოჯახი საქართველოში თუ მეგულება არის რუსოს დედმამის ოჯახი თავის დებთან ერთად და უნიჭიერესები რაც თავარია და ძალიან სამაყო გოგონები არიან. გელა, აი ნახეთ რუსუდან იყვებოდა რომ უბრალოდ მეგობრულად მოვიდა თქვენთან იმ პირველ ფესტივალზე. და თეომ თავისი აქტიურობით სცენაზე გამოიყვანა და შემდეგ უკვე თქვენს კარგი გაგებით აიძულებდით რომ მედით გააგრძელეთ არ მოდუნდეთ და კარგია ეს. რომ თქვენც აყევით, გაყევით და ახლა აგერ შედეგის ერთი ვარიაცია მოვისმინეთ უკვე ხოლობიტში შესრულებული. ამ დროს თქვენ შეგიძლიათ ოჯახის სახელით, ხო? და კითხვა მიმყავს საით. აი ეს ღონისძიება, რომელიც ერთი პატამ კარგად აღნიშნა, ასე თქვა რა არის თავარი პოსტულატი, ხო? რომ თუ ხალხი არ მიდის თაში, თამოდის მათთან და მე ეს ხდება ბევრისთვის მოტივაცია ან იძულება კარგი გაგებით, რომ წავიდნენ თაში ან მინიმუმ მეტი გაიგონ, ხო? მაგრამ მეორე მხრივ შემოქმედებითი მუსიკალური თვალსაზრისით აი ერთი მაგალითი აგერ არის რუსუდანის და მისი ოჯახის სახით. აი ამ ღონისძიებას რამდენად უყურებ ან რამდენად განიხილავ შენი დაკვირვებით აი სწორედ აი ასეთი ადამიანების თვის შესაძლებლობების სხვებისთვის დანახვის პლატფორმად და კიდევ უფრო გამრავალფეროვნებას ვთქვათ თის კილოზე მომფერალთა თუ სწორად ვამბობ. კი კი, გასაგებია. სხვათა შორის მარტო მე არ ვარ ხოლმე დამძალებელი პაატა ჩემთან ერთად დამძალებელი ძალი ორგანიზატორის და ანუ თუ აკეთებთ მართლა ერთად ვაკეთებთ ყველაფერს ეს საღამო ამ საღამოდან სხვათა შორის ძალიან ბევრმა დამწყებმა მომღერალმა დაიწყო ის გზა შემოქმედებით გზა რომელიც გაგრძელდა და დღეს ცნობადი სახეები არიან ახლა ჩამოთვლა ალბათ არ ვიცი საჭიროა თუ არა მაგრამ გამოგრჩება ვიღაც მაგრამ მართლა არის უკვე ცნობადი მომღერლები ანსამბლებში არიან და ეს ფის მომღერლებს საუბრობა რა თქმა უნდა ვინც მონაწილეობას ღებულობდა ამ კონცერტში და ერთგვარი ტრამპლინია რაღაცა ვთქვათ ახლა კიდე აი ამ საღამოზეც იქნებიან ახალიდან დამწყებები კიდე გვინდოდა რამდენიმე ჩამოყვანა მაგრამ გვიან მოგვივიდა მერიდან თანხმობა და ვეღარ ვასწრებთ რაღაცა ეს ორგანიზებას ისე როგორც საჭიროა იმიტომ რომ ორშაბათს მოგვივიდა თანხმობა და 4 დღე დაგვჭა ორგანიზებს 4-5 დღე დაგვჭა და თუმცა იქნებიან ახალი სახეები ისე რომ ეს საღამო რა თქმა უნდა ის პოპულარიზაციას ეწევა და ხელს უწყობს მთის ამთის კილოზე ვინც აკეთებს შემოქმედებას მათ ხელს უწყობს შემდგომ წინსვლისთვის ეხმარება პოპულარიზაციაც ხდება მათი რაღაცნაირად მაინც მეტნაკლებად ანუ ეს ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კონკურენცია რა თქმა უნდა იმიტომ რომ მართლა არის საზოგადოება ძალიან დიდი რაოდენობით მოდის მაყურებელი სადღაცა 2000-1500 კაცამდე მოდის ხოლმე. ადგილი არ არის. ადგილი არ არის ფაქტობრივად ზიურში ხოლმე რომ უყურო და გამოცდილებასაც იძენენ. მე ხალხი საფასებს თავის თავად როცა კარგ შემოქმედს ხედავენ, მე ეს თავის თავად ვიდეოები ვრცელდება და უკვე ანუ კარგი საქმეა, მე ესე ვფიქრობ ჩვენ მეც და პაატასაც გვიხარია თუ ვინმე წარმატებული გამოჩნდება და თუ ვინმე გამოჩნდა თქვათ ინტერნეტ სივრცეში, ეხლაც შევამჩნიეთ მაგრამ საცხოვრად ამერიკაში დასულანის ოჯახი ვცდილობთ რომ გამოვიყვანოთ არ დაიკარგოს და გააგრძელოს გზა ჩვენ ერთ-ერთი მომღერალი მგონი ლუკა ციკლაური მახსოვს ახლა მგონი ლასკალაში ხელში ნამდვილად ჩვენი ერთ-ერთი მომღერალი გადავიდა მე ლასკალაში და ისე რომ
ანუ ძალიან მიხარია რომ კაი საქმე კეთდება. მთავარია სპონსორი ყავდეს ხოლმე, აი ესეთი კარგი საქმისთვის ძალიან დიდი დახტანხა არ არის საჭირო ხოლმე. აი პატა შენ ამბობდი რომ თქვათ უფრო მოცულობითი იყო და კონცეფციურად ბევრად სწორია, როდესაც მოცულობითია სიღრმისეულია და სხვადასხვა თამდები აქტივობა როგორც გამოძახილი მოყვება ამ ყველაფერს ხო, იმიტომ რომ ხარდაჭერა რო გრძელდება, დისკის გამოცემა უკვე ამხელა არის, სტიმულია, ხო? მარტივი საქმე არ არის და ასე შემდეგ. ახლა უბრალოდ ფესტივალი ჩატარებულიყო, როგორც ხვდები და სხვაზე არ იყო აქცენტი გაკეთებული. ჩვენ 3-4 წუთი ხრჩება რუსუდანისგან კიდე ერთი სიმღერის მოსმენის იმედი გვაქვს და ამიტომ დავაჩქარებ ჩემ კითხვას. კიდე სხვა თემებზეც მინდა და საუბარი უბრალოდ ვერ ვასწრებთ. რამდენად განიხილა გრძელვადიან პერიოდში იმედი მაქვს რომ ახლა ოღონდ ფესტივალი ჩავატაროთ და სხვა თანდები აქტივობები არ იყოს. იმედი მაქვს რომ ამ მდგომარეობიდან გამოხვალთ დროთა განმავლობაში და რამდენად განიხილავთ იმას რომ მაგალითად ასეთი აქტივობა ჩატარდეს ხევსურეთში იმისთვის რომ მზიურის პარკში მოსმენილი მთის სიმღერა ერთია მაგრამ თაში მოსმენილი მთის სიმღერა სხვა ორიგინალური აკუსტიკით არის ხო და თუნდაც რაღაცა ჯგუფის წაყვანის უზრუნველყოფა ან მესმის რომ უფრო რთულია მაგრამ პერსპექტივაში ამას რამდენად განიხილავთ მინიმუმ ეფექტიანობისთვის თავის დროზე სხვათაშორის ეს ჩვენი ხევსურული საღამო გუდაურში თქონდა რაღაცა პროექტი ქონდა მერე და აფხაზეთში და ინვალის რეგიონის შესაძლებლთანაც გქონდა ცდელობები რომ ჩაგვეტარებინა. სხვათ ეხლა რომ დავფიქრდით შარშად რომ ვილაპარაკეთ უბრალოდ შაბათ დღეს თუ გადავიტანთ, ანუ როგორც ეხლა უკვე თქვენ შეგვეძლება რომ მომავალში ეს უკვე დილიდან დავიწყოთ ხოლმე აქტივობები და ისე როგორც წამოწდა წეღან ხო? ხო და დილიდან იყოს სადაც უკვე არა მარტო ლუდისტი იქნება, არამედ რომ თის კულინარიაც გვინდა რომ იყოს და არ დავასახელებ თავარ კერძს რომელიც შეალსებს მადარა აღარ აღვიძროს ასე რომ ხო იდეაში გვინდა რომ ესე ხაში გადატანაზე იკითხეთ ხო თქვენ კი ანუ ამის პერსპექტივას როგორ დაიხილოთ ხაში გადატანა თავის თავს ყველაფერი ფინანსებთან არის მოკლედ რო თქვა დრო არ წაკართვათ ამას უნდა ფინანსები ჩვენ მე მახსოვს ერთ წელს შემიწიგნები გავყიდეთ და აპარატურის ფულისი გადავიხადეთ და ერთ წელს აპარატურის ოფისიც იყო დაგვეპარდეთ რომ ფული იცოდე რომ ფული არ მქონდათ ხაბლოვის მენეჯერი ფინანსებთან არის და წელს ყავ სპონსორები ვიცი დასახელება არ შეიძლება მაგრამ ჩვენ დავდებთ ამას ინტერნეტში აუცილებლად რომ ვინც არიან ჩვენი სპონსორები წერია და მადლობა მათ ისე ჩვენი მონაწილე არის ტვიჩი ჩვენი საღამოსი ლადო დუღანი კომპანიას არ დავასახელებ მაგრამ მადლობას ვხდი მადლობა თქვენ ამ აქტივობისთვის, ამ მცდელობისთვის და შეუჩერებლობისთვის, რუსუდან, თქვენი სიმღერით დავემშვიდობებით მაშინ რადიო მსმენელს. კარგით, მაშინ აი ამ ღონისძიების ერთ-ერთ აქტიური გულშემატკივარი იყო ფშავხევსურეთ მიტროპოლიტი მეუფე თადეოზი, რომელიც ხშირად ესწრებოდა ხოლმე. აი ძალიან ხშირად მახსოვს ალბათ ყოველ წელს იყო ხოლმე ამ ღონისძიებას და მახსოვს რომ განსაკუთრებით უყვარდა და აი მეუფის ლექსზე მოქვს ერთ-ერთი სიმღერა ისიც პატრიოტულ მოტივზე რაღაც ყველა ძალიან ისე ვარ განწყობილი. აი ახლა ჩვენ ეს პატრიოტულ მოტივზე ისეთი შემოქმედაზეც ჩვენმა ფეხბურთელებმა. კი ბატონო. შენები გალობე ცისანა ქვეყნის არები უნდა დაქავებ ხოლმე გალომდე ტერსა და უყენო თვალები უნდა დაქავებ ხოლმე გალომდე ტერსა და უყენო ამალეკ ცეცხლა და კაციო ერთგულო მოგმეთა ძალები უნდა დაგანახლდე ამაგლდე ღვთიური ფერის ცვალები უნდა დაგანახლდე ჩეს
მადლობა რადიო მსმენელებს ფაქტობრივად ამ სიმღერით ვემშვიდობებით და შევახსენებთ რომ ჩვენ საუბრობდით ღონისძებაზე სახელწოდებით ხევსურული საღამო მთის საჩუქარი ბარს და გელა და იაურს თხოვთ კიდევ ერთხელ ჩვენი დიალოგის მიწურულს აღნიშნოს განმარტოს და დავაზუსტოთ ხვალ საღამოს 5 საათიდან კი ბატონო ხვალ 29 ივნის შაბათს 17 საათიდან საღამოს 5 საათიდან გელოდებით ზიურში პარკში ზიურში ვაკის პარკში მდებარეობს უნდა დამოდი სახელობის ვაკის პარკში ჩავჭავოთ ო ვაკის არა ქვი მოდერნობის სახელობის პარკში ზიურში გელოდებით მადლობა სტუმრობისთვის მადლობა ახალ სახელებს პატამ კარგად იცით თბილისის და პარკში არა შეიძლება ახალი გზითაც ეგრეთ წოდებული სივრციდანაც ქვევიდანაც შეიძლება მისვლა და ზევიდანაც მით უმეტეს რომ პარკში სასიაოვნო გარემოა და ამ ცხელ ზაფხულს როდესაც ჩვენი საფეხბურთო ნაკრების საოცარი წარმატებების ფონზე ამ ენერგეტიკის გამოშვება გვინდა კიდევ ერთი შესანიშნავი ადგილია სადაც შეგვიძლია შევიკრიბოთ ერთმანეთს გავუზიაროთ ემოცია თის მუსიკასთან ერთად. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა თქვენ პირიქით და თქვენ შემოქმედებით ჯგუფს. მე წაღან აღვნიშნე რომ ეს არის ღონისძიება რომელსაც დიდი პირი არჭირდებაო, თუმცა ხელშეწყობა ნამდვილად ყველაფერს უნდა და თქვენ ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, რაღაცე გამომივიდა. წაღანა მინდოდა რომ ხაზი გამესვა აუცილებლად. არ უშვეს. ყველა ერთმანეთს იმედიაცულად არ მიიღეს. აუცილებლად. პირიქით მადლობა. მე განსაკუთრებით მიყვარს იმედი. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. გულშემატკივრობთ მომდენო ფესტივალზეც ხაზზე ვართ და მათ ვინც გვიან შემოგვიერთდით მინიმუმ რუსუდანის სიმღერების მოსასმენად გეტყვით რომ ჩვენი დიალოგი აიჭირთება რადიო მედის Facebook გვერდზე.